მარჯანიშვილის თეატრში საქველმოქმედო აქცია კონცერტი მოეწყო გუშინ. საღამო გალის რაიონში მდებარე 31 სკოლის დასახმარებლად გაიმართა აქცია კონცერტში. მომღერლებთან ერთად მონაწილეობა აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლმას მიიღო. ღონისძიებაზე ასევე წარმოდგენილი იყო გალის 31 სკოლის თემატური ბანერები ტექსტებითა და ვიზუალური მასალით. ღონისძიება ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის ორგანიზებით მოეწყო საღამოდან შემოსული თანხა მთლიანად გალის რაიონში მდებარე სკოლების ბიბლიოთეკებისა და მატერიალური ტექნიკური ბაზების გაუმჯობესებას მოხმარდება. კონცერტმა ჩაიარა საკმაოდ საინტერესოდ. მოგახსენა ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი აფხაზეთის მთავრობასთან ერთად ერთობლივად მუშაობდა ამ საქველმოქმედო კონცერტის უზრუნველყოფაში და მთლიანობაში ხალხის კმაყოფილება აშკარად შეიმჩნეოდა. ნებისმიერი აქცია დედა საქართველოდან, დედა თბილისიდან ოკუპირებული ტერიტორიისკენ, ოკუპირებული აფხაზეთისკენ მიმართული იქ ძირძველ სამურზაყანოში, გალის რაიონში, აფხაზეთში უდიდეს ეროვნულ მხარდაჭერად, უდიდეს ეროვნულ ღირსებად აღიქმება. ასეთი ღონისძიებების შემდგომშიც უნდა გაგრძელდეს, რომ გალის მოსწავლე ახალგაზრდობას, მასწავლებლებს ხარი დაუჭიროთ და განვახორციელოთ სხვადასხვა ლამაზი ღონისძიება მათი მხარდაჭერის მიზნით.